კაი მასტურბაცია კაია. რომელზე იქნებოდა ნიკეივი. ო ესეთი არის რა. მომჯდარი არის რა ტიპი. მიშა იქნებოდა ალბათ უფრო მერლი მენსონისკენ ტიპი რა, ცოტა ფრიკი ვინმე რა. ბატონი ბიძინა. ო ბატონი ბიძინა რა ალეგრო. მლიქნელობას რისი სუნი აქვს? მარწყვის და ოფლის ნარევის. ქართველობას, წართმეულს? წართმეულს, აი რო წაგვართვეს იმას? ტროლეიბუს ხვაკ რაღაც სუნი, აი რკინას რა, აი ტროლეიბუს მე რა წყვაც უსა ტროლეიბუს. პოლიტიკას რისი სუნი? ცხრენის.